გაცემა საბოძვარისა. მე მეფე თამარი, მემკვიდრე გიორგი მეფისა, მეფეთ მეფე და დედოფალთ დედოფალი, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შირვანთა და შაჰანშაჰთა და მბრძანებელი ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა, დიდება ამა სამყაროსა და სარწმუნოებისა. მახვილი მესიის მოვლენილი. მეფეთა შიგან სიუხვე მიუძღვნა მემკვიდრის დაბადებასა, უხსა მორჩილებს ყოველი, რასაცა გასცემ, შენია. მემკვიდრის დაბადებას მიუძღვენი აკრძალვა სიკვდილით დასჯისა. შევიწყალე ყველა დამნაშავე, გარდა ქვეყნის მოღალატისა. შოთამ თქვა, ეს ლექსი ჩემი საჩუქარიაო, გაცემა საბოძვარისა, შენივე მემკვიდრის პირველი წყალობა იქნებაო. არავინ დარჩა უწყალობელი, გაივსო სამეფო საბოძვარითა. მართალი უთქვია კაცსა, უხსა მორჩილებს ყოველი, მეფის წყალობა აკრთობდა მეფისავე მოძულეთა ზრახვებსა, უბრალო ხალხი გახდა ქომაგი მეფისა. წყალობით ვამცნობდი სასიხარულო ამბავსა, მუდამ თან მქონდა სავსექისა საბოძვარისა. წესად ვაქციე, ვეშურებოდი დაცლას ქისისა, ვერ გავცემდი, მეგონა წყალობა დაიშურა უფალმა თქო. შოთა ხუმრობდა, არაფერი მებადა, ციხის პატრონად მაქციე, შენი წყალობით ქვრიოხრებმა საქმე გაიჩინესო, თვითონ ეირჩენენ თავსა, მეფის წყალობამ გაამდიდრაო, გირჩევ ქისას ზომა მოაკელი ან სხვა დაქცეული სამეფო დაიმორჩილეო. ვიდრე განიკითხავ იმათ ქვრივოხერს, ახალს მოუძებნიო. მთავარ წყალობად ბერ მონაზონთა ქომაგობა ვაქციე. დიდია მადლი უდაბნოს მყოფი მწირისა, ძაძებით შემოსილი დედათა ლოცვისა, ვცდილობდი მათივე ქომაგე ვყოფილიყავი. შოთა მიცოდა, გაცემა საბოძვარისა, ყველაზე მძლავრი საჭურველიაო, ორგულთა მახე, უმადური მეც მოითხოვს, მოელის მეცსაო, დაკარგვას მოერიდება, მეფის მორჩილად დარჩება, შენი წყალობა გაგაძლიერებსო. თავადთა ორგულობა, მათივე ქონების დაკარგვის შიში ან მათივე სიხარბეა, მადა ქონების გაზრდისსაო. ქონების წაღება მეფეს ძალუძსო, წყალობა მეფეს ხელეწიფებაო, მოწყალე მეფე დაკარგვის შიშს უკარგავსო, ერთგულება მოლოდინია წყალობისა, უმადური ბევრია, მათივე უმადურობა მეფის წყალობის მოლოდინია, უმადური უმადურადვე დარჩება. წყალობის მოლოდინი მუდამ ექნებაო. მითხრა, მეუდაბნოე ბერები და რაჯნი სულისა, მათი ხვედრი მძიმეა, მეფის წყალობას ელიან, მათი შვება მეფის ხელიაო. ზაფხულსა ჩუმად მივდიოდი, ვეწვეოდი მეუდაბნოეთა, ბევრი მონასტერი ავაგებ არხალსა, ტაოსა. კავკასიონის მთასა. ვერ იჯერებდა მწირი მეუდაბნოე მამაპარხალსა, თურმე იდგა ქვაბულსა, 10 წელი გავუძელი ზამთარსაო, უფალი მაძლევდა ძალასა, დგავარ მანამ გამიყვანსო, მადლიერი ვარ, ქვაბი მარგუნა ცოდვილსა, ქვასა მძინავსო, იმედი არ დამიკარგავს, შეისმენს უფალიო. მადლიერი ვარ უფლისა, მოწყალე ხელმწიფე მოულენია, დიდება განგებასა უფლისა, მეფე მისივე ნებით მაწვია, თურმე ვახსოვარ უფალსაო. ვუბრძანე შოთასა, მადლიანი ბერის ქვაბსა აეგო ტაძარი უფლისა. მერე მივედი, ვერ შევამჩნიე, ტაძარი შერწყმო და კლდესა, ვითასვეტი სულის სიმტკიცისა, ბერის სიმტკიცე გამოვსახე, ვერაფერი დააქცევსო. მეფე თამარის დალოცვას შეინახავსო. შოთამ თქვა, თურმე ბერი გაუყვანია უფალსა, გაუგია, ტაძარი აიგება კლდესაო, ბოლომდე მეფე თამარს ავედრებდა უფალსაო, მისი ლოცვა მაძლიერებდა, ბერის სიმტკიცე გამოვსახე კლდესაო, ოსტატებმა თქვეს, დილამდე ენტო სანთელი, დილას არ გამოსულა, მივხვდით, მიებარა უფალსა, კანდელი თბილი იყო, არაფერი უთხოვია, უთქმელად გვეხმარებოდაო. იმ ბერის მადლი დაგიცავსო, წმინდა მთის ბინადარი იყო, ქვაბის უსახელო წმინდანი იქნებაო. ეს მთა წმინდა მამათა საყუდელი ყოფილაო, აქ უღვაწია წმინდა ბერსა გრიგოლ ხანძთელსაო, მასვე მთა წმინდა დაურქმევია, ძველთაგან წმინდა მამათა სავანე ყოფილაო. ისინი მთის მფარველი ანგელოზები არიანო, ის ბერი წმინდანთა დასა იქნებაო, შეავედრებენ შენივე მფარველსაო. მართლა ღვთიური ძალა ჰქონდა მთასა, თქვა, მინდა იცოდეს მეფემა, ქართველთა წმინდა ადგილიაო. წმინდა ნინო თრიალეთიდან ამ მთას მოსულა, აქ ულოცია, ბერას, კაცი, ჯვარი დაურქმევია წმინდა მამასა, ხანძთელსა, წმინდა მამათა ჯვარი ყოფილაო. უფალმა შენ გამოგარჩია, ვითა მეფე ქართველთა, შენივე წყალობამ ამ მთას მოგიყვანაო, უფალი შენგან მისივე ტაძრების აგებას ელისო, ტაძრები განამტკიცებს რწმენასა, მეფის სახელი დარჩება წმინდა მიწასაო. 50 სტროფი პოემისა. მეფეთა შიგან სიუხვე ვითედემს ალვა რგულია. უხსახ მორჩილობს ყოველი, იგიცა, ვინ ორგულია. სმა ჭამა, დიდად შესარგი, დება რასავარგულია. რასაცა გასცემ, შენია, რას არ დაკარგულია. სულესი ადგილი სახლია ხუთი ხარისა, პირველად მისულა ზოსიმი, ცოდნია ამბავი გრიგოლ ხანძთელისა ადგილისთვის სახელისაც მისი სახლი წმინდა ხარისა დაურქმევია. ცოდნია პაპასა სახელი ადგილისა, მისთვის სულესი დაურქმევია, სულესი იგივე წმინდანთა სახლია.